ზდასუს ჰიმნი. ეძღვნება ბატონ თეიმურაზ ქორიძეს. ზდასუ, ვით ბინადარი, სიმძნის ყველა ხედის, ჭია ტაძრის საყდარი შუქთა განიმედის. ზდასუს გაშლილ ფრთებიან იმედს ცოდნის დედის, ციდან ესალმებიან მარცხლავები ბედის. ზდასუს აღმაშენებლის დიდ საქმეთა მხედველს, რწმენის გამამშვენებლის ნების გამომჭედელს, სტუდენტური გულების სიყვარულით მომცველს, უწმინდესი სულების სალოცავში მლოცველს. ლაღად გაშლილ ფრთებიან იმედს ცოდნის დედის, მარადეგებებიან სივრცეები ბედის. ზდასუ ერის მომავალს და წარსულის მზერას, იცავს როგორც მორალის ჩაუქრობელ კერას. სამართლის დეკანი ნანა რევაზიძე.